ჩემ შეფასებით ეს არის ამ ხელისუფლების ციხის კადრები, მე ესე მგონია, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და წონადია, ვიდრე საზოგადოდ ის კადრები იყო, მითუმეტეს ნახევრად დადგმული, თუმცა მძიმე დარღვევებიც იყო იმ კადრებში, მაგრამ ეს გაცილებით უფრო სერიოზული ხსნაა სახელმწიფო ინსტიტუციების, კი არა და მთელი სახელმწიფო აპარატის და პირდაპირ მაფიოზური სახელმწიფოს ანატომია დახატა დღეს ამ ადამიანმა, კოშმარული, მათ შორის ადამიანების ფიზიკური განადგურების მუქარებით კი არა და შესრულებით პრაქტიკულად ამ ყველაფრის.